დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი რეპორტაჟი იქნება განსაკუთრებული, იმიტომ რომ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც თიკო შენი სტუმარი ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთეთ, მაშინ მან ძალიან დიდი ემოციური გავლენა იქონია ჩვენზე და ახლა უკვე გითმობს ასპარეზს, რომ რეპორტაჟი წარადგინა. მოგესალმებით. ამ ომმა კიდევ ერთხელ დაგვახსენა და გაგვიხუცა ძველი ჭრილობები, როდესაც თქვათ იყო 90-იან წლებში ჩვენთან აფხაზეთის ომი და მართლა ძალიან ბევრი რამე ჩვენ ამის შესახებ არ ვიცით. იმ დროს არ იყო სმარტფონები, არ იყო სოციალური ქსელები და ბევრჯერ შემხდა ბევრგან და არაერთგზის, როდესაც ამბობენ, რომ ჩვენთან ისეთი გმირობის მაგალითები იყო აფხაზეთში, რომ ეს თქვა სიტყვით ვერ გადმოიცემა. ეს პარალელი არის გავლებული იმაზე, რომ თუ უკრაინელი ხალხის გმირობაზე. ყოველთვის არის პარალელი და სწორედ ნაირა ურუშაძე არის აფხაზეთის ომის მონაწილე. ის არის ერთ-ერთი ქალი, სულ რამდენია ნამდვილად არ ვიცი, რომელსაც ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდერი აქვს მიღებული სწორედ აფხაზეთის ომში მონაწილეობისთვის და თუ რა პირობებში, როგორ ავითარებაში მიიღო ეს ორდენი, ამას რეპორტაჟში ვნახავთ და მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, რომლებიც იმ პერიოდში და შემდეგ უკვე მოგვიანებით 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში იღებდნენ მონაწილეობას, მათ შესახებ მაინც არ გვაქვს ინფორმაცია სრულყოფილი და ის თუ რა გააკეთეს თითოეულმა მათგანმა ჩვენი ქვეყნისთვის. მე წარგინდგეთ ნაირა ურუშაძეს, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, მართლა მოულოდნელად ვითარდება მისი ცხოვრება და საბოლოო ჯამში მან მიაღწია იმას, რასაც თქვათ, რაც ჯერ კიდევ წლების წინ უნდა დაემსახურებინა. ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე განმეხილოთ ეს თემა. ყველა ტელევიზორში მეხე, რა თქმა უნდა, უყურებდი კადრებს. 92 წელი. აფხაზეთი. კი. აფხაზეთის ომის კადრებს ხედავდი. და შემეხო იმდენად, რომ მთელი სამეგობრო იყო წასული ომში. ჩემი საახლობლო უბანი ყველა მიდიოდა, ხო გახსოვთ როგორი? თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის მეოთხე კურსის სტუდენტი იყო აფხაზეთში ომი რომ დაიწყო. ამ დროს სტუდენტს უფლება ჰქონდა საბრძოლო ვითარებაში ექიმის სტატუსით ჩართულიყო. ნაირასაც ბევრი არ უფიქრია. ინსტიტუტის სამხედრო კათედრაზე დარეგისტრირდა და ომში წავიდა, პირდაპირ სოხუმში, თან ისე, რომ ოჯახის წევრებიც არ გაუფრთხილებია. ვერ მოვისვენე და წავედი წინა ხაზზე. სად იყო მაშინ წინა ხაზზე? წინა ხაზზე გუმის თასთან. და რა საკეთებდი? მონაწილეობას ღებულობდი წმენდაში, ანუ დაჭრილების გამოყვანაში. მოქმედების ზონიდან. და გამოყვანაში და მერე მათ კონალობაში და ვაგზამედით ზურგში უკვე კვალიფიციური მკურნალობისთვის. იყო ისეთი შემთხვევებიც, როდესაც თქვათ, აი სროლის დროს გიწევდა თუ შოლობ შესვლა და გამოყვანა? კი, ყოფილა ეგეთი. ახლოს, ძალიან ახლოს ყოფილვარ, კი. და წავსულვართ ეგეთ რისკზე, მარტო არა, რამოდენიმე შევდიოდი და გამოყვავდა, კი. ეს რამდენიმე ექიმები იყავით? არა, არა, ექიმი მარტო მე ვიყავი და მებრძოლები მეხმარებოდნენ, კი. ასე გრძელდებოდა თვეები, მანამ სანამ მასთან ერთად მყოფი ნაირას თანამებრძოლი ნაღმზე არ აფეთქდა. ის იყო საშინელი, ის იყო ყველაზე საშინელი მომენტი ჩემი ომის მანძილზე. კონსერტი დაიჭერეთ, ნამსხვრევები მოხდა. ნამსხვრევები, კი. ფეხებისა და წელის მიდამოში, კი. ჩემი მეგობარი ერთ-ერთი საერთოდ დარჩა იქ, დაიშალა ნაწილებად. მან დაადგა ფეხები? კი, მან დაადგა ფეხები. და მე მეუყვებოდი უკან. ფაქტი, ჩვენი უახლოესი ადამიანი რო ფეთქდება ნახტა. ჩემი უახლოესი ადამიანი რო აფეთქდა, მე ეს ვეღარ დავინახე, იმიტომ ვეღარ აღვიქვი, იმიტომ ისე სწრაფად მოხდა მე რე ჩემიც მივყევი და უკვე გონება დავკარგე, რომ ეს ვერ აღვიქვი. ნაირა სამკურნალოდ თბილისში გააგზავნეს, თუმცა ჭრილობის შეხორცებას არ დალოდებია და ისევ სოხუმში დაბრუნდა. ისევ წინა ხაზზე იყო. ბრძოლისველიდან დაჭრილები გამოყავდა, გადაუდებელ დახმარებას უწევდა და ზურგში აგზავნიდა. რამდენიმე თვეში მდგომარეობა შეიცვალა, სოხუმი დაეცა. ის თავის თანამებრძოლებთან ერთად სახლში ჭუბერის გავლით დაბრუნდა. ამის აღიარება არ გვინდოდა საკუთარ თავთან, რომ ომი წაგებულია და ხო, ნუ ვიყავით და არ მსმენია, რომ ბიჭო წავაგეთ და დავკარგეთ. ეს кайხანი არ მსმენია, იმიტომ რომ დუმილი იყო ამ ხრი. თავს ვერ უტყდებოდით და ნუ სად დაიმალება ეს?
წავაგეთ, რა თქმა უნდა. გამარჯვების იმედად და ესეთი შემართებით, ალბათ მიდიოდნენ ვიღაცები, მებრძოლები, მაგრამ მე სხვა მისი წავედი, მე სხვა ფუნქციები მქონდა და აი ეს იყო ჩემი გამარჯვება, რომ იქ ნაკლები მარცხი მქონოდა და მეტი მიხმარებოდი, ასე ვთქვათ, გაჭირვებულებს. ეს იყო ჩემი ომი მაშინ და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ მე გამარჯვებული გამოვედი, ეხლა სწორად გამიგეთ. მე აღარ მახსოვს იმის მერე, აი ესეთი ნაირა, როგორიც მაშინ ვიყავი. და ამ ხელა ძალა, ამდენს ვთქვას ამ პატარა გოგომ, ამ ხელა ძალა, ძალა გეძლევა, როცა გინდა, რომ რაღაცა გააკეთო. ომის მერე ცხოვრება თბილისში, სამსახური კი შეიარაღებულ ძალებში განაგრძო. იყო სამედიცინო სამსახურის უფროსი. წლების შემდეგ მეგობრების გამო მეგობრებთან ერთად ნოემბრის საპროტესტო აქციებში ჩაერთო. ირგვლივ ყველა დაჭერილი იყო ჩემს ირგვლივ. ზოგი ამ მიზეზით, ზოგი იმ მიზეზით. ძალიან ბევრი დაიჭირეს და გამოვიდა პირველი პროტესტანტი, ვინც გამოვიდა, იმას ავყევით სულ ყველა და გამოვედით. ჩემმა შვილმაც კი მიხვდა, რომ საშიში იყო და გამაფრთხილა კამერებს მოერიდეო, მაგრამ კამერამ თითოეული მიპოვა ერთ-ერთ საღამოს ჩამწერა თქვენმა ერთ-ერთმა იმედის ერთ-ერთმა ჟურნალისტმა. რაც შემეკითხა უპასუხე, რატომაც ვიყავი ის უპასუხე და ეს ჩანაწერი რო გავიდა და იმის მერე დამეწყო და გამიგრძელდა ბრძოლა რა. იმის მერე ეს ჩანაწერი გავიდა ეთერში და პოლიცია მოგაკითხა? კი. პოლიციამ ნაირას სახლში ჩხრეკა ჩაატარა. ამბობს, რომ დაშლილი იარაღი ჰქონდა, რაზეც მისმა 19 წლის შვილმა თქვა, რომ მას ეკუთვნოდა. შვილი დაიჭირეს ცოტა ხანში ნაირაც, უკვე როგორც ჯგუფური დამნაშავეები. პოლიცია რა დაინახეთ, მიხვდით, რომ შეიძლებოდა რომ დაეკავებინათ? საერთოდ მე უკვე რომ მივხვდი რომ გასერიოზულდა და ძალიან სერიოზული იყო საქმე და მე იქ წავიდა მოლაპარაკებები ვითომ პროკურორთან რომ მოდი შენ მებრძოლი ხარ შენ ესე შენ უფრო აღიარე ხო და ვაღიარე და ერთად ყოფილანო და როგორ შეგდებოდა ხოლმე ჯგუფი შევიკრეს მეთქი იმას თავისი წილი მიუსაჯიეს და მე ჩემი წილი ნაირას 14 წელი მიუსაჯეს 2008 წლის 6 აგვისტოს. 7 აგვისტოს კი ომი დაიწყო, რასაც აფხაზეთის ომის ვეტერანი საკანში შეხვდა. საკანშივე მიუტანეს საქართველოს სახელმწიფო ჯილდო. აფხაზეთის ომში სამშობლოს დაცვისა და ერთიანობისთვის ბრძოლაში გამოჩენილი თავდადებისა და მამაცობისთვის ვახტან გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი. საკანში გამოიცვალა. აი როგორ იყო? შვილ შემოგვიდა საკაშვილის ხელის მოწერით. პრეზიდენტი აწერს ხელს კი. რაც მოყვება მას მისი დანარჩი. გაურება დამეწყო, რომ ეს მიმეღო თუ არ მიმეღო რა და ეს მე მარე პირველად იმიტომ მიიღე, რომ ფულადი კომპენსაცია მოყვებოდა ამას და ოჯახს ძალიან უჭირდა. ოჯახში ვინ დარჩა? დედა. დედა მარტო? დედა. ასაკოვანი. ეს თელი 5 წელი გაატარა. რომელიც დადიოდა ციხიდან ციხეში, ქალების ციხიდან კაცების. სასჯელის დაწყებიდან მეორე წელს ნაირას ადვოკატმა განაჩენი გაასაჩივრა. საქმე სტრასბურგის სასამართლომდე მივიდა. იცოდნენ, რომ განხილვას წლები დასჭირდებოდა, თუმცა პატიმარს 14 წელი ჰქონდა მისჯილი. 8 წელი კი იმიტომ დაუმატეს, რომ სტრასბურგში იჩივლა. ზუსტად 10 წლის თავზე მომევიდა გამამართლებელი განაჩენი. ხო, მე რა თქმა უნდა გარეთ ვიყავი მორალური ზარალის ანაცხაურებით. სტრასბურგის სასამართლომ დაგამართლეთ. კი. და თქვენი პატიმრობა უკანონოდ აღიარა. კი. ეს იყო სარჩელი უკანონო პატიმრობას ეთქვა. და რა შემდეგ როგორ განვითარდა? მორალური ზარალის ანაცხაურება მივიღეთ მატერიალური ფორმით. იგივეს თავიდან გაივლიდით. არც დაფიქრდებით. იმის მიუხედავად, რომ გვცოდნოდათ, რომ აი ესეთი არასამართლიანი დამოკიდებულება შეიძლება გაჩნდეს. აი, ეხლა ისე არ გაიგოთ, რომ აი ესეთი ჯიუტი ვარ. არის რაღაცები ჩემ ცხოვრებაში, რასაც არ გავიმეორებდი და შევცვლიდი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ვერაფერს არ შევცვლიდი. ის მარტო მე აღარ ვიყავ, მე მთლიანი ვიყავ ვიღაცებთან ერთად და ალბათ ქვეყანასთან. ეს იყო მე იქიდან ეხლაც რო გამახსენდება, უბრალოდ სიმღერა ეს სოხუმზე და აფხაზეთზე. მახჩობსრებლები, მე ბოლომდე ვერ მოусმენ და ჩემი შვილი შემესრო რამოდენიმე ჭირდა. ესე გიყვარს სოხუმი? სოხუმი არა, და საქართველოს გიყვარს, რა თქმა უნდა.
დღეს ნაირა ურუშაძე საქართველოს სახელმწიფო ჯილდოს ვახტან გორგასლის მეორე ხარისხის ორდენესანი სრულიად რეაბილიტირებულია. ნასამართლეობა ანულირებულია. ამიტომ სახელმწიფო სამსახურში ვეტერანთა კავშირში უპრობლემოდ მუშაობს. თუმცა კიდევ აქვს ერთი დავა. ციხიდან წამოსვლის შემდეგ მის ერთად სამსახურეობრივ ბინაში დევნილები დახვდნენ და წლებია საცხოვრებელს არტოვებენ. Თვითონ ნათესავებთან ცხოვრობს. Სჯერა ამ დავასაც მოიგებს და სახლსაც დაიბრუნებს. Киносценарий მოყვარები თიკო მე მგონი და აი მიხარია რომ ესეთი ადამიანები ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობენ. ოღონდ გული მწყდება რომ არ უნდა უწევდეთ ამ ადამიანებს აი ესეთი ცხოვრების გავლა, იმიტომ რომ უყვართ საკუთარი ქვეყანა. ნამდვილად ძალიან უსამართლო იყო წლები, უსამართლო დამოკიდებულება იყო და ის რომ არაფრის გამო რაც სტრასბურგის სასამართლო მას დაამტკიცა, არაფრის გამო ადამიანი 5 წელი. აი მწყობს ვერაფერი ანაზღაურებს. ეს ცალკე და ცალკე მისი შვილი ისხნენ ციხეში. გუფური დანაშაულები. გუფური დანაშაულები როგორც ჩანს და რაც დამტკიცებული არის აწი უკვე აბსურდული ბრალდებით. თუმცა მე მინდა ბოლო ნაწილზე გავამახვილო ყურადღება, როდესაც ნაირა იყო დაჭერილი იმ დროს მის სახლში, რომელიც არის მისი როგორც სამხედროსი სამსახურეობრივი ბინა, შევიდნენ ტოვილები. და ნუ გასაგებია ცხოვრობდნენ მანამ, სანამ ეს ადამიანი მას არ ჭირდებოდა. შემდეგ როგორც ხდება ხოლმე გამოვიდა და თან გამართლებული გამოვიდა და მას სახლი აღარა თბილისში მას სახლი აღარ აქვს იქ ცხოვრობენ ისე ვისინი ვინც ცხოვრობენ და ეხლა კიდევ სასამართლოში ჩივის ეს ქალი ანუ არაფრის გამო ჩივის სასამართლოში მე მართლა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამართლებენ და ის დაიბრუნებს თავის სახლში მე ხან ათესავთან არის შეკედრებული და მართლა ძალიან ცუდად აეწყო თქვათ მის მიმართ ის რომ ამდენი სასამართლო პროცესი ადამიანმა გაიარა იმისთვის რომ მართლა არაფერი არ ჩაუდენია გარდა იმისა რომ გადარჩენილი ყავს ნუ ზურგშიც კი არისო წინა ხაზე იბრძოდა აფხაზეთში და საბრძოლოველიდან გამოყავდა დაჭრილები და არაერთი ადამიანის სიცოცხლეა გადარჩენილი მე მართლა იმედი მაქვს რომ ყველაფერი მასთან უკვე კარგად იქნება დროა რომ რაღაცები ისე რბილად და ადვილად წავიდეს მის ცხოვრებაში ამდენი სიმძიმის შემდეგ